მუნიციპალიტეტის 22 საბავშვო ბაღის 23 აღსაზრდელი. მათი საშუალო ასაკი 5-6 წელი. გამომეტყველებით კი თქვას, როგორ ეზიანებიან პოეზიისადმი სიტის მონაზვნები. აი ეს მეტყველებს, რომელი დაინტერესებაა და სიმართლების საკითხებში ქალბატონი მარინა ჭელიძე. კოლონდელი არქივის დაწესებულებების გაერთიანების მთავარი სპეციალისტი. ეპოქის სენას ვუთმობ, ნომერ პირველ საბავშვო ბაღში. Патуцемлу жиурс. Шемогуерта ჩვენი პატარა რომელიც შორიდან მოვიდა და ვერ ატრელა ათესმედი ყაფირა საქართველ აღმაშენებელი ყაფილა ნოიზრები გასამადრეკილი ყაფილა ცურტაველი რასაც მოყ ღეიდან იწება პირველი ნაბიჯები მაგრამ იმისთვის რომ ისინი მეტყველები მაგრამ გთხოვთ ძალიან გთხოვთ ნუ მივაჩვევთ ბავშვებს სიყალმეს ხოთ აზრი და შემდეგ თვითონ წავლენ სწორად არ უთხრათ ამ დროს ხელი გაიშვირეთ მხოლოდ ამის სათქმელად უკვე მე7 წელია რაც კონკურსი მხატვრულ კითხვაში ნორჩი დეკლამატორები ტარდება ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებულ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში. დღევანდელ კონკურსში მონაწილეობას იღებდა 22 საბავშვო ბაღის 23 აღსაზრდელი. მათი საშუალო ასაკი 5-6 წელია. აი სწორედ ეს არის მზაობა ბაღიდან სკოლისკენ. ყოველთვის დაინტერესება ძალიან დიდია, არ წელს არ არის გამონაკლისი და ახლა ველოდებით ჟიურის შედეგებს. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჟიურის, მაგრამ მინდა ვთქვა რომ დღეს გამარჯვებული და დამარცხებული აქ არ იქნება.
ყველა პატარა მონაწილეც და ნომინაციის მფლობელებიც მიიღებენ საჩუქრებს დღევანდელი დღის აღსანიშნავად. ხუთი ბავშვი დაჯილდოებული იქნა სხვადასხვა ნომინაციებით, წახალისებული იქნა სხვადასხვა ნომინაციებით და პირველი, მეორე, მესამე ადგილი, რაც დებულებით იყო გათვალისწინებული, გადანაწევდა შემდეგ ნაირად. მესამე ადგილზე გავიდა ჭანკვეტაძე ნიკოლოზე, შოროპნის ნომერ 40 ბაღიდან. მეორე ადგილზე გავიდა უკლება საბა, მესამე საბავშვო ბაღი, ხოლო პირველი ადგილი დაისაკუთრა ჩუბინიძე შოთიკო, ნომერ 5 საბავშვო ბაღი. მე ყველა მათგას ულოცავ დღევანდელ დღეს და უსურებ შემდგომ წარმატებებს. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო დღეს, ღონისძიება, სადაც გამოვლენდა ჩვენი სკოლამდელი აღსაზრდელების ინდივიდუალიზმი და მათი მომზადება მეტყველებაში. ესე ვთქვათ, სტატობაშიც. ქალბატონ ნუკას მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ამ ვერათ მნიშვნელოვანი ღონისძიების ესე ფართო მასშტაბით წარმოდგენაში. ესე 39 სკოლიდან თითქმის ყველა წარმომადგენელი ესწრებოდა. ეს არის ყოველწლიური და ბავშვები უფრო და უფრო მეტად ემატებიან, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიხარულია მათთვისაც და ჩვენთვისაც. მივიღეთ არაჩვეულებრივი საზრდო. კიდევ ერთხელ დავინახეთ, რა დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთ ღონისძიებებს რაიონებისათვის. რადგან ხედავთ მომავალი თაობა ვინ მოდის ჩვენი ქალაქისათვის. რა ძალიან მოხარული ვარ ესეთი ღონისძიებების, ვარ ძალიან ბედნიერი, რომ გაიმარჯვა ჩემო შულმა და მინდა რომ ხშირად რაც შეიძლება მეტი და მეტი ჩატარდეს ასეთი რამე თუ ეს აღსაზრდელებისათვის წინ წადგებათ და მათი ყოველი ეს ღონისძიება მათი წინ გადადგმული ნაბიჯია. ძალიან გახარებული ვარ, ბედნიერი ვარ, ულოცავ ჟიურისაც, სრულიად ზესტაფონს, მათ პედაგოგებს და საკუთარ თავსაც, რა თქმა უნდა.